მაცნის სტუმარია მუსლიმი თემის ინტერესების დამცველი, ადამიანის უფლებების სწავლების და მონიტორინგის ცენტრის იურისტი მერი აღაპიშვილი, რომელთანაც უფრო ვრცლად განვიხილავთ თემას. მოგესალმებით მერი, მადლობა რომ მოხვედით ჩვენთან სასაუბროდ და იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ჩვენ უკვე ნახეთ სიუჟეტი, ვიცით სასამართლოს გადაწყვეტილება, რომელმაც დისკრიმინაციულად მიიჩნია მერიის გამოცემული სამართლებრივი აქტები, თუმცა არ დაავალდებულა მერია ნებართვის გაცემის ნაწილში. თქვენ ელოდით თუ არა ამ გადაწყვეტილებას და როგორ აფასებთ? მოლოდინს რაც შეეხება, რა თქმა უნდა, საჩილო მოთხოვნები იყო ფორმულირებული თავის დროზე სწორედ ამგვარად და შესაბამისადეს მოიაზრებს თავის თავში მოლოდინსაც, რომ ასეთი გადაწყვეტილება უნდა იყოს მიღებული. რაც შეეხება იმ გადაწყვეტილებას, რაც დღეს გამოცხადდა, ეს პრინციპში ამ კატეგორიის დავებთან მიმართებაში შეგვიძლია ისტორიულ გადაწყვეტილებადაც შევაფასოთ, იმიტომ რომ ადმინისტრაციული ორგანოს დისკრეციული ფრამოსლების განხორციელების ფარგლებში დადგინდა დისკრიმინაცია და კონკრეტულად მოთხოვნების დაკმაყოფილებას, რაც შეეხება პირველი მოთხოვნა გასაჩივრებული აქტების ბათლაცნობის თაობაზე იქნა დაკმაყოფილებული, ასევე დადგინდა დისკრიმინაცია, რასაც ასევე მოითხოვდა მოსარჩელე, ხოლო დისკრიმინაციის ამოფხვრის მიზნით მოპასუხისთვის მოსარჩელის აღმჭურველი აქტების გამოცემის დავალდებულება სასამართლოსგან არ იქნა დაკმაყოფილებული. თვლით თუ არა, რომ ეს უნდა მომხდარიყო, იმიტომ უზენაესი სასამართლოს პრაქტიკას თუ გადავხედავთ, ზოგადად როდესაც დისკრიმინაცია დგინდება, მაშინ არსებითად უნდა გადაწყდეს დავა. თქვენ როგორ ფიქრობთ, იყო თუ არა აუცილებლობა? კი ბატონო, ეს პრაქტიკა, როგორც მე ვიცი, შრომით დავიდან გამომდინარე არის დადგენილი, თუმცა აი ამ კონკრეტული მიმართულებით სასამართლო პრაქტიკა ჯერჯერობით განვითარებული არ არის, თუმცა მოსარჩელის პოზიცია ამ ეტაპზე, ჯერ არ ვიცით, განსაკუთრებული გადაწყვეტილება არ ჩაგბარებია, თუმცა ჩვენ ვფიქრობთ, რომ სასამართლოს ეს ხაზი უნდა შეენარჩუნებინა, მას დისკრიმინაციის დადგენა არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ საქმეში, თუმცა დისკრიმინაციის აღმოფხვრის მიზნებისთვის, მოსარჩელისთვის სამშენებლო ნებართვის პირველი სტადიის გაცემის დავალდებულება ასევე უნდა მომხდარიყო. იქიდან გამომდინარე, რომ ეს არ არის მხოლოდ დისკრეციული ფრამოსლების შეფასების საკითხი, რეალურად რისი მომცემი იყო მუსლიმი თემისთვის ეს გადაწყვეტილება? გასაგებია, რომ დისკრიმინაცია აღიარა, თუმცა დავალდებულების ნაწილი არ შესრულდა. რისი მომცემი იყო ეს გადაწყვეტილება მუსლიმი თემისთვის? ისინი მოითხოვდნენ გასაჩივრებული აქტების ბათლაცნობას და დისკრიმინაციის დადგენას, რაც შესრულებული იქნა, ანუ გარკვეული ფაქტობრივი რეალობა შეფასდა სამართლებრივად სასამართლოს მხრიდან, თუმცა კონკრეტული შედეგების კუთხით, რა თქმა უნდა, შედეგები აისახება სამშენებლობის ნებართვის გაცემაში, ხო? ამ მიმართულებით ადმინისტრაციულ ორგანოში ჩაბრუნდა ისევ საქმე და გამოვიდა, რომ იმ ორგანომ, ვისაც დაუდგინა სასამართლოს მიერ დისკრიმინაცია, ისევ ამ ორგანომ უნდა იმსჯელოს იგივე აქტის გაცემაზე. და ვფიქრობთ, რომ სასამართლოს გადაწყვეტილება ყოველ შემთხვევაში იმედი გვაქვს, რომ იქონიებს გავლენას მერის გადაწყვეტილებაზეც. ჩვენ მთელი დღის განმავლობაში ვცდილობდით მერიასთან დაკავშირებას და იმის გაგებას, გაასაჩივრებს თუ არა გადაწყვეტილებას მერია, თუმცა ვერ მოახერხეთ. ვრცელდება ინფორმაცია, რომ მერია აუცილებლად გაასაჩივრებს ამ ნაწილს. თქვენ როგორ ფიქრობთ, რა რისკი არსებობს იმისა, რომ მერიამ ისე უარყოფითი გადაწყვეტილება მიიღოს? თუ აქამდე განვითარებულ მოვლენებს შევხედავთ, ამის რისკი, რა თქმა უნდა, არსებობს. თუმცა საქმეში დადგენილი არის უკვე დისკრიმინაცია, ასევე შეფასებულია კონკრეტული ფაქტორები გარემოებების სასამართლოს მხრიდან, შეფასებულია ასევე ის გარემოებაც, რომ ადმინისტრაციული ორგანო, ამ შემთხვევაში ბათუმის მერიამ, ვერ შეასრულა მასზე არსებული დასაბუთების, ესე ვთქვათ, ტვირთი ამ გადაწყვეტილებების მიღებისას, იმიტომ რომ ეს ჩვეულებრივი მშენებლობის ნებართვას საქმე არ ეხებოდა, აქ ასევე იდგა რელიგიის თავისუფლების რეალიზების საკითხი მოსარჩელე მხარის და მას დასაბუთების უფრო მაღალი ვალდებულება ჰქონდა და უფრო მაღალი სტანდარტი მოქმედებდა. მე ვფიქრობ, რომ საკითხის ხელახლა განხილვის დროს, თუ მას მერიას მოუწევს ამ საკითხის ხელახლა განხილვა, ეს ჯერ კიდევ არ არის გადაწყვეტილი, მათ ეს ყველაფერი უნდა გაითვალისწინონ. თქვენ სასამართლო პროცესებს ესწრებოდით და მაინტერესებს, როგორ შეაფასებთ მოსამართლის აქცენტებს, რომელმაც თქვა, რომ დისკრიმინაცია ჩანს არა ზოგადად მუსლიმი თემის მიმართ სახელმწიფო ინსტიტუტების დამოკიდებულებაში, არამედ ამ იმ კონკრეტულ სამართლებრივ აქტებში, რომელიც ბათუმის მერია მიიღო. მოსამართლე არის კონკრეტული საქმის განხილველი, ვთქვათ, მოსამართლე, რომელმაც კონკრეტული დავის საგნის ფარგლებში უნდა იმსჯელოს მოთხოვნის დაკმაყოფილებაზე ან არ დაკმაყოფილებაზე. შესაბამისად,
შეფახიდან გამომდინარე ლოგიკა იმაში რომ ის არ გასდა დავის საგანს და მხოლოდ გასაჩვირებულ აქტებთან მიმართებაში საუბრა გარკვეული ლოგიკა არის ამაში, თუმცა ის გარემოებები რომ მუსლიმებს ძალიან დიდი ხანია ითხოვს მათთვის სალოცავი სივრცის საკულტო ობიექტის გამოყოფას, ხოლო შემდგომ ამ მოთხოვნაზე რეაგირების არ მიღების შემდეგ მათ თვითონ შეიძინეს ეს მიწისნაკვეთი და თვითონ გადაწყვიტეს რომ აეშენებინათ და ამის მიზნით მიმართეს კიდევაც მერიას და რასაც მერის მხრიდან ისე უარი მოყვა, ეს გარკვეულწლად შეიძლება მიგვანიშნებდეს რომ გარკვეული დამოკიდებულება ამ მუსლიმთემის ასე ვთქვათ მიმართ სახელმწიფოს მხრიდან დისკრიმინაციის ელემენტები შეიძლება დავინახოთ ამაში. Да, ამის შემდეგ პროცედურულად რა ხდება დაახლოებით რა პერიოდში რავადებში უნდა ჩაიბაროთ გადაწყვეტილება? ჩვენ გვაქვს ერთი თვე გადაწყვეტილების ჩაბარებისათვის, ხოლო ჩაბარებიდან 14 დღის ვადაში შეიძლება გადაწყვეტილების გასაჩივება სააპელაციო წესით. Მადლობა მერი, წარმატებებს გისურვებ. ჩვენ კი მაყურებელს შევახსენებ, რომ მაცნეს კითხვებს ადამიანის უფლებების სწავლების და მონიტორინგის ცენტრის იურისტი მერი აღაპეშვილი პასუხობდა. მე აქვე გეტყვით, რომ ჩვენ შევთავაზეთ გადაცემაში სტუმრობა მეორე მხარესაც. საკითხთან დაკავშირებით საკუთარი პოზიცია დაეფიქსირებინა ბათუმის მერიას მხარე პირდაპირ ეთერში სასაუბროდ მზად არ აღმოჩნდა.